სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა დღეს არის მესამე კვირა სულთმოფენობიდან და ვაგრძელებთ მათე ვახარებლის კითხვას დღეს წავიკითხეთ მეექვსე თავი სადაც არის სამონარიდი ძალიან ცნობილი ქადაგებისა მაცხოვრისა, რომელსაც ქვია მთის ქადაგება. ეს არის პირველი ეტაპი მაცხოვრის ქადაგებისა, როცა ის საჯაროდ გამოდის და იწყებს საუბარს. და გვახსოვს ცნობილი 9 ნეტარება, რომელიც წარმოთქვა მან ამ ცნობილ მთის ქადაგებაში და ეს 9 ნეტარება იგალობება ყოველ წირვის დროს ძალიან მნიშვნელოვან ადგილას მესამე აღსავალზე და კარგადაა მასში გადმოცემული ადამიანის მოქმედებები, საფრთხეებები, რომელიც თან უნდა ახლდეს ქრისტიანს და რაც მთავარია ის ქადაგებაში ის არის, რომ ეს არ არის დაპირება მომავალ ცხოვრებაზე, არამედ ის საფრთხეებები, რომელიც იქ არის გადმოცემული, არის აქ შესაქმნელი მისაღები და აქვე მიღებული, დაჯილდოვებული, ესე იგი სულიწმინდის მადლით შემძლებელი ქრისტიანი, რომელიც ესეთი ცხოვრების წესის შემთხვევაში კიდევ ასმაგად დაიმსახურებს განდიდებას და ეს 9 ნეტარება სწორედ ამით მთავრდება, რომ გიხაროთ და მხიარო იყვენით რამე თუ სასყიდელი თქვენი მრავალ სათაშინა. ანუ ის რაც იქ იქნება, აქ შეუდარებელია, ამას სიტყვით ვერ გადმოსცემ, მაგრამ აქ გექნება უდიდესი სიხარული. და დღეს აი ამ ქადაგების ერთი ნაწილს შეეხო ეკლესია, ეს არის მისი სიტყვა, რომელიც წარმოთქვა მაცხოვარმა და ლაპარაკია შემდეგ რამეზე, რომ ესე იგი სანთელი თვალი არის სანთელი სულისა. აი ესე დააყენა უფალმა თვალისა და ადამიანის ესე იგი შინაგანი სამყაროს ესე იგი ურთიერთ აღქმა. ესე იგი თვალი არის ის, რაც ანათებს შინაგან სამყაროს. და ასაკვირველია თვალში არის ის პირველადი დანახვა სამყაროსი, სანამ აი ამ თვალის მეშვეობით შეიმეცნებს სული და რაღაც ანალიზს გააკეთებს თავისას და გადახარშობს, ხო? და უპირველესი სწორედ ეს არის, რომ ესე იგი თვალი თუ არის ნათელი, მაშინ მთელი სული ნათელი იქნება, ვინაიდან ის გაანათებს სამყაროს შინაგანს. და თუ თვალი ბნელია, მაშინ ის რომელიც უნდა გაანათოს, რაოდენ ბნელი იქნება. ესე ამბობს მაცხოვარი და ამით ძალიან მარტივად აჩვენებს სწორედ პირველად დანახულ სამყაროს, როგორი უნდა კონდეს ადამიანს ხედვა. რამდენად უფრო წრფელი უნდა იყოს ეს სინათლე, ნიშნავს აი ამ სიწრფელეს, უმანკოებას, უბიწოებას და აი ამ თვალით დანახულს, ესე უმანკოდ დანახული სამყაროც რასაკვირველია გაუნათებს ადამიანს და სული იქნება ნათელი. და შემდეგ აგრძელებს, რომ ვერ შეძლებს ადამიანი ორთა უფალთა მონებად, ან ერთი უნდა აირჩიოს ღმერთი, ან მამონა. მამონა სიმბოლოა ამ ქვეყნიური წარმავალობისა, მატერიალური, ასე ვთქვათ, კეთილდღეობისა. და ამ ორ უფალს ვერ ემონება ადამიანი, იმიტომ რომ თვითონ ადამიანი დაყენებულია ისეთ არსებად, რომელსაც
საზომები გააჩნია პირადი და რომელსაც არ შეუძლია რომ რიგითობა არ გქონდეს მას. ანუ იერარქიული არსება ადამიანი, რომელსაც გააჩნია მაღალი და დაბალი, პირველადი და მეორადი, მთავარი და ნაკლებად მთავარი. ესე არის ადამიანი მოწყობილი. საერთოდ სამყაროა იერარქიულად მოწყობილი. ყველაფერს ერთი და იგივე წონადობა არ გააჩნია. ამიტომაც მაცხოვარი როცა ლაპარაკობს ამაზე, რომ არ შეიძლება ორი უფლის დამონება. ერთი უნდა აირჩიო და გაყვე მას. და შემდეგ მოყავს მაგალითები, რომ აი მაგალითად თქვენ ზრუნავთ საჭმელზე, სასმელზე, შესამოსელზე და აი ჩიტი, რომელიც არაფრად არ ღირს, აი ფასიც კი არ აქვს მას და მოყავს მისი ღირებულება, რომ რაღაც ერთი ასარით ყველაზე პატარა ერთეულით იყიდება, იმასაც კი უფალი აჭმევს, ასმევს და უვლის მას. ხოლო შეხედეთ შროშანს ველისას, რა სილამაზით შეიმოსა, სოლომონსაც კი, რომელიც ყველაზე მდიდარი მეფე იყო მეფეთა შორის, მანაც კი ვერ შეიმოსა ის სილამაზე, რაც შროშანს ველისას გააჩნია და მართლაც ულამაზესია, ხო? შროშანი. და მასაც კი არ გააჩნია ეს და თივა, რომელიც დღეს წვანია, ხვალ გახმება და კოცონში ჩაყრი. თუ ესე შემოსა ღმერთმა, რაოდენ თქვენ მცირედ მორწმუნეო, გვეუბნება ჩვენ მაცხოვარი, რომ დავაყენოთ ეს სიტყვები, ძალიან მარტივი სიტყვები, გასაგებად, აქ არ უნდა დიდი ფილოსოფია, არც ღვთისმეტყველო მზაობა, მარტივად რომ დავაყენოთ, ამის შესრულება შეუძლებელია. თან ამბობს, რომ ნუ იზრუნებთ ხვალინდელ დღეზე, თქვენ ნუ აგროვებთ ხვალინდელისთვის, არა და ვიცით, რომ თუ ხორბალი არ აიღე, თქვა შემოდგომას თუ როდის აღება არ ვიცი და არ შეინახე, მთელი წელი პური არ გექნება. და ასე შემდეგ, ხო? უამრავი საკვები არ გექნება, სეზონურია და მთელი წელი უნდა გეყოს. ასევე თუ არ გაზომე შენი სახლი და არ მოიტანე შეშა, ვერ გათბები. და უამრავ რამ, რაც ადამიანს სჭირდება იმისათვის, რომ უიზრუნოს ხვალინდელ დღეზე. დღეს თუ წიგნი არ იყიდე, ხვალ დარჩები უწიგნური. დღეს თუ არ შეიმოსე, ხო? ხვალ ვერ შეიმოსები, იმიტომ რომ დღეს გაქვს ამის საშუალება და ასე შემდეგ. ანუ ბევრი რამ ისეთ რამეს გვეუბნება მაცხოვარი, ესე პირდაპირ მიღებული შესრულება შეუძლებელია. და ამის ყველაფრის შინაარსი იხსნება იქ, სადაც მაცხოვარი ამთავრებს ამ თავის გადაგების ამ ნაწილს და ამბობს. აი ყველაფერს რო იტყვის ამას, შემდეგ ატყვის. უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა ცათასა და სიმართლესა მისა და ყოველივე ესე შეგეძინოთ თქვენ. და იხსნება არსი თუ რა უნდა მაცხოვარმა თქვა, რომ ძაფრად კი დასვა ესე და შეუძლებელი კი გახადა ჩვენი ცხოვრება, თუ ჩვენ არ ვიზრუნებთ ხვალინდელ დღეზე. და ამით დააკნინა ეს ზრუნვა ამაოებისათვის და მთლიანად, ესე იგი, მოხსნა და რწმენაზე ააგო ადამიანის ყოფა, მაგრამ უცებ თავისივე ნათქვამი, ესე იგი, გაუკეთა რეზიუმე და მოიყვანა საბოლოო მორალში, რომ უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა ღვთისას. ანუ იერარქია დაიცავი, რა არის მნიშვნელოვანი. რა არის შენთვის მნიშვნელოვანი ის, რომ იზრუნო დღევანდელ დღეზე, ყოფაზე და ამაში ჩაიძირო და აღარ გახსოვდეს სასუფეველი, ან და გახსოვდეს პერიფერიაში, რაღაცა, თუნდაც მეორე ადგილზე. მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ არა ისეთი, როგორიც სხვა რამეა. უკვე დამარცხებული ვარ და უკვე აღარ აგვაქვს, ესე იგი, არა ვარ ჩვენ
ღმრთის მონები. უკვე ცხოვრება არის სხვანაირად წარმოსახული. მაგალითად გიყვარდეს ღმერთი შენი და მეორე მცნებაა გიყვარდეს მოყვასი შენი. აი ამას თუ შენ აურევ ადგილს და ჯერ იტყვი რომ მოყვასი მიყვარდეს და რა მნიშვნელობაა ღმერთი მეყვარება თუ არა ან მეორე ადგილზე იქნება მოყვასის სიყვარული მაშინ ამ იერარქიის დაკარგვის შემთხვევაშიც გენგრევა ყველაფერი. ესე იგი თუ ადამიანი მოდის წინ, მაშინ ის ადამიანური სიმართლეც, რაც მას მოყვება, ის უნდა იყოს მთავარი. და ჩვენ დავინახეთ, რომ მაცხვარი ამბობს, სიმართლესა ეძიებდეთ სასუფეველსა, ღვთისასა და სიმართლესა მისსა. ანუ თუ ადამიანს მოიყვან და მის სიმართლეს მოიყვან, მაშინ ხდები ადამიანის მსახური და არა ღვთის მსახური. და ადამიანის მსახურება ძალიან კარგია და აუცილებელია და უმნიშვნელოვანესია, მაგრამ სწორედ ამ კონტექსტში, ღვთის სიყვარულის კონტექსტში, თუ ღმერთს კარგავ, მაშინ ეს ადამიანური სიყვარულიც იკარგება თავისი სისავსით, იმიტომ რომ თვითონ არის წყარო ამ სიყვარულისა. და ამიტომ საღმრთო სიყვარულით უნდა გიყვარდეს ადამიანი და არა იმიტომ, რომ რაღაცა მიჯაჭვულობა გაქვს ადამიანური ან ადამიანური ურთიერთობა სიამოვნებს და ასე შემდეგ. ანუ ადამიანური სიმართლე ბევრად უფრო დაკნინებულია ვიდრე ღვთაებრივი სიმართლე. ხომ? ღვთაებრივი სიმართლეს ახლავს ჭეშმარიტება, მადლმოსილება, ძალა ღმრთისა და ესე იგი ადამიანის დაყენება, ესე იგი სწორად და სრულად, რომ მან ერთხელ კი არ შეძლოს რაიმე საქმის გაკეთება, არამედ მთლიანად რასაც ის გააკეთებს, იყოს ნაკურთხი ღვთისაგან. და ამიტომაც ამ საღმრთო სიყვარულის მიყოლაში შენ ხდები ადამიანის მსახური. აი როგორ ხდება, რომ ღვთის მსახურება გადის სწორედ ადამიანის მსახურებაზე. აი შენ ემსახურები ღმერთს სწორედ ადამიანის ხელით, როცა შენ გვერდში მყოფს ეხმარებით უდგეხარ და ასე შემდეგ სხვა თქვა პირად ღვაწლთან ერთად ამასაც ცდილობ რომ გააკეთო. და კიდევ რაც თავარია, თუ ადამიანურ სიყვარულს დააყენებ მაღლა, მაშინ და ღვთაებრივი იქნება მეორე ადგილზე, მაშინ ადამიანურ სიყვარულს მოყვება თვითკმაყოფილება და ამპარტავნება. და ეს უკვე ადამიანს როგორც ღვთის ხატს და მსგავს აკნინებს და აყენებს არა ქრისტიანულ საყრდენზე. ის ხდება რაღაცა წილით ბოროტისკენ გადახრილი, რომელსაც აქვს თვითკმაყოფილება და ამ თვითკმაყოფილების გამო შეუძლია უამრავი რამ გააკეთოს. თუნდაც სიკეთეები და ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე დიდი სიკეთე, რასაც ადამიანი გააკეთებს, ეს არის თვითონ თავისი ცხოვრებით მიემსგავსოს ღმერთს. და აი ამ კონტექსტში უნდა აკეთოს სიკეთე, რომ შენ ამით ემსგავსები ღმერთს და არა იმიტომ, რომ შენ სიამოვნებას განიჭერს ეს და საერთოდ სიკეთე რამდენი შეიძლება გააკეთოს ადამიანმა და ესეთი აზრიც გამოითქვა, რომ იმდენი უნდა გააკეთო, რომ შენ არ გაგაპოროტოს, არ ჩავარდე, ესე იგი წყენაში, ყვედრებაში, არ გაბრაზდე, გაღიზიარდე. და მაშინ გამოდის ესე, რომ ადამიანი ვერასდროს ვერ გაიზრდება. იმიტომ რომ გაზდა სწორედ აი ამ ყვედრებაში და ამ ბრძოლაში და ამ ჭიდილში ხდება. ადამიანი სწორედ ამ წინააღმდეგობების გადალახვაში იბადება და იზრდება. თუ ეს წინააღმდეგობა არ აქვს და სულ სიამოვნებს 20 თეთრის გაღება და სიამოვნებს და გაიღეს 20 თეთრი და იყავს. სად იზდები? სად გაიზდები? სად იტყვი შენ ჩვენ ერთ დღეს, რომ იცი რა, აი რაც მაქვს ყველაფერს ვაძლევ გლახაკებს. ვერასდროს ვერ იტყვი მაგას. არა და ყოველ წუთას შენ მზად უნდა იყო, რომ ესეთი ნაბიჯი გადადგა. ჩვენ ერთ დღესაც თქვა, რომ არაფერი არ მინდა საერთოდ. აი
ღვთის გზაზე მივდივარ და აღარ მადარდებს ამ ქვეყნიური მიწიერი იმაჯაჭვებელი არაფერი. და ამიტომ არის რომ ესე იგი რამდენი უნდა გააკეთო სიკეთე, იმდენი უნდა გააკეთო რომ იწვალო და ებრძოლო შენ თავს და გადალახო დაბრკოლებები, გადალახო და იგრძნო ის რომ ღვთის გზაზე სიარული არ არის ადვილი, არ არის მარტივი და სწორედ გოლგოთის გზა არის. როცა შენ ესე არ გაწამებენ პირდაპირ მნიშვნელობით, ხო, თქვა ქრისტიანობა ახლა ფიზიკურად არ იდევნება, ინტელექტუალურად და სულიერად ნამდვილად იდევნება და უმძიმესი ეპოქა დაგვიდგა, მაგრამ ფიზიკურად არ ვიდევნებით, მაშინ ჩვენი სამუშაო სწორედ ეს არის, რომ ამ მიწიერ ყოფაზე მაღლა დავდგეთ ყოველ დღე და ყოველ დღე თითო წყრთა შევმარტოთ ჩვენ სულიერებას. თითო ნაბიჯით კიდევ მაღლა ავიწიოთ ერთი საფეხურით, ნახევარი საფეხურით, მაგრამ მაღლა ავიწიოთ. ესე ერთ ადგილას დგომა, ტკეპნა ერთი ადგილისა და კმაყოფილება იმით, რომ ეკლესიაში ვართ მართლმადიდებელი, ვეზიარები და აღსარებას ვამბობთ, ეს არ არის საკმარისი. ოფლით და ვაწლით შევალთ ცათა სასუფეველში. მერთმა დაგლოცოთ, ჩვენი თვალი იყოს განმართებული, ანთებული და სამყარო დავინახოთ როგორც წმინდა და არა როგორც ბინძური, არამედ როგორც წმინდა. მერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.